წარმოიდგინეთ ოთახი, სადაც ჩუმი ტელეგრაფის აპარატი ყველაზე მაღლა ლაპარაკობს. არა თავისი ხმით, არამედ სიჩუმით. 1921 წლის თებერვლის ღამეს, თბილისში, ფართო კაბინეტის კუთხეში ეს სპილენძის 5 ქართველი ერის ელოდა. დეპეშა ბრიტანეთიდან, ფრანგული ფლოტიდან, ერთი სარდლის ერთი ბრძანებიდან. ტელეგრაფი კი დუმდა. ევროპა დუმდა. და ამ სიჩუმის შიგნით, მუქმა ჰოგანის მაგიდის უკან, იჯდა კაცი, რომელიც მთელი ცხოვრება ჰქონდა ევროპელი ცივილიზაციის სამართლიანობაში, ენდობოდა და ახლა ხვდებოდა, რომ ეს სარწმუნოება ყოველ მომავალ წუთს კარგავდა მიწასთან კავშირს. კარლო ჩხეიძე. ამ სახელს ქართული ისტორია ორ სახეში ახსოვს. ერთი მხრივ ახოვანი სახელმწიფო მოუწე საქართველოს დამფუძნებელი კრების პატიმოყვარე თავმჯდომარე ადამიანი, ვინც 1917 წელს პეტროგრადის საბჭოს სათავეში იდგა და ლენინს თვალებში შეეხედა. მეორე მხრივ კაცი, ვინც 1926 წელს პარიზის ემიგრაციაში ამ სამყაროს მარტოდ ტოვებს. ამ ორ ისტორიულ ნაპირს შორის მდინარე ჩამოქცეული სიზმრებითაა სავსე და ამ სიზმრების ყველაზე შავი ნაწილი 1921 წლის 24 თებერვლის ღამეა. 23 თებერვალი 1921. კოჯრის მთების ქარიანი მასივები სისხლით იღებება. ქართველი იუნკრები ვიწრო ტანსაცმელში გამოწყობილი 20-22 წლის სტუდენტები ჩაკირულ პოზიციებში ეგებებიან მე-11 წითელი არმიის ტალღებს. ისინი თოლში იყინებიან ტაბახმელაზე, ლოდინში, რომ ევროპიდან დახმარება მოვა. მათ ბოლომდე სჯეროდათ, რომ ვინმე გამოჩნდება. ბოლომდე. ამავე დღეს, თბილისში სამთავრობო სასახლეში, ნოე ჟორდანია და კარლო ჩხეიძე კიდევ ერთხელ გადაშლიდნენ სიგნალების ჩამონათვალს ლონდონიდან, პარიზიდან, რომიდან. ევგენი გეგეჩკორს, საგარეო საქმეთა მინისტრს, ევროპის ყველა დედაქალაქში გაეგზავნა დეპეშა. სიტყვებში, ჩვენ ვებრძვით. ჩვენ გვჭირდება გემების ჯარი ან სულ ცოტა განცხადება. ევროპის პასუხი? ლამაზი ფრაზები ღრმა შეშფოთების შესახებ. დიდი ბრიტანეთი ამ მომენტში ლეონიდ კრასინთან ვაჭრობდა მოსკოვის ბაზრების გახსნის პირობებზე. საფრანგეთის ესკადრა შავ ზღვაში დადიოდა, ინახავდა დისტანციას. ბრიტანეთს სჭირდებოდა ბოლშევიკური ბაზარი, ბოლშევიკებს კი სჭირდებოდა, რომ ლონდონი გამოეყო საქართველოს. ამ გარიგებაში საქართველო ნომრად გამოდიოდა, პატარა ნომრად, ვისი ღირებულება ბირჟაზე ყოველ საათში მცირდებოდა. ზუსტად 15 დღე გავიდა მას შემდეგ, რაც ანტანტის უმაღლეს საბჭოში ბრიტანეთი, საფრანგეთი, იტალია, იაპონია საქართველოდერ იურეცნეს. 15 დღე. ამ ამბის გაკეთება 27 იანვარს მოხდა და თბილისის ქუჩებში ხალხი შამპანურს სვამდა, ევროპელი დიპლომატები სადღეგრძელოებს ამბობდნენ, ბავშვები ვარდებს ყრიდნენ. ახლა 37 დღის შემდეგ ამ იმავე ქუჩებიდან ახლოს როლა ისმოდა. გამარჯვება ატყდა, გამარჯვება დაჩქნდა, გამარჯვება კვდება. მაგრამ ის, რაც ამ 15 დღის განმავლობაში ნამდვილად ხდებოდა კულისებს მიღმა, ეს კი ისტორია 10 წლეულების განმავლობაში ბრჯება ჩასაფლობად. ვინ გადაწყვიტა? ვინ გაცვალა? რატომ გაჩნდა ევროპა? ბოლოს ვიმეორებ ამ კითხვას, რომელიც 1921 წლიდან მოყოლებული ჯერ კიდევ პასუხს ელოდება. ამ 15 დღეში ლონდონის ოფისებსა და პარიზის სადარბაზოებში კარლო ჩხეიძის ბედი ნამდვილად ვინ განსაზღვრა? 1921 წლის 27 იანვარი. ამ თარიღს ქართველერს სჯეროდა, რომ ბნელი ღამე დამთავრდა. ანტანტის სახელმწიფოებმა ხელი მოაწერეს, საქართველო ცნობილია. ეს ნიშნავს, ჩვენ ვართ. ეს ნიშნავს, ევროპა ჩვენ გვიმეგობრა. ეს ნიშნავს, ვინმე მოვა. ჩხეიძე ამ დღეს ლამის 20 წლის ყმაწვილივით გამოიყურებოდა. ხანდაზმული სახე, ჩვეული სიმძიმე, ყოველივე ეს ამ ერთ დღეს გამქრალი ეჩვენებოდა. ის, ვინც 10 წელზე მეტი ბრძოლა და ყოველი ილუზია ამოვლო, ახლა კი ჩერდებოდა და ღიმილით ეხილებოდა ევროპიდან მომავალ ამბავს. ბავშვები ქუჩებში მოჰყვებოდნენ. შამპანური ღვინო ბოთლებში ედო. ოჯახები ერთ ოთახში იყრიდნენ თავს, რომ ეს ამბავი ერთად მიეღოთ. ქართველი ერი ბედნიერი იყო. სამ კვირაში ყველაფერი გადაბრუნდებოდა. ამ სიხარულის ფარდის მიღმა კი ლონდონის ოფისებში სულ სხვა საქმე ხდებოდა. ბრიტანეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო ლეონიდ კრასინთან, საბჭოთა სავაჭრო წარმომადგენელთან, კვლავ ამოწმებდა ფრანგული შერიგება ხელშეკრულების ნახაზებს. ბრიტანეთს სჭირდებოდა ბოლშევიკური ბაზარი ომის შემდგომ გაჭირვებაში. ბოლშევიკებს სჭირდებოდა ბრიტანეთის ბრმა თვალი კავკასიაში.
ორ სახელმწიფოს შორის ეს გარიგება მიდიოდა, სანამ 1921 წლის მე-16 მარტს ოფიციალურად გაფორმდებოდა, ანუ ზუსტად 3 კვირის შემდეგ, მას შემდეგ, რაც საქართველო უკვე ოკუპირებული იქნება. ეს პარალელი შემთხვევითი არ არის. ის სისტემატური. ახლა კი ერთ კონკრეტულ ადამიანზე ვისაუბროთ, ვინც ამ ყველაფრის ეპიცენტრში დგას. ვინც ამ 3 კვირის განმავლობაში ყველაზე ბევრ ღამეს ათევს გაუძებული, ვინც ყველაზე ბევრ ტელეგრაფის ფურცელს კითხულობს, ვინც ყველაზე მეტი ელდა ფსიქოლოგიური ტვირთი ატარებს. ნიკოლოზ ჩხეიძე, 57 წლის. საქართველოს დამფუძნებელი კრების თავმჯდომარე, ანუ ვინაიდან ქვეყანას პრეზიდენტი არ ჰყავდა, იურიდიულად სახელმწიფოს უმაღლესი პირი. ის არ ჰგავდა ლეგენდარულ სახელმწიფო მოღვაწეებს, ვინც ომს ამარჯვებს. ის ჰგავდა ადამიანს, ვინც ევროპული სამართლიანობის სარწმუნოებაზე ამყარებს მთელ ყოფნას და ვისთვისაც ეს სარწმუნოება სიცოცხლეა. ის, ვინც 1917 წელს პეტროგრადში ლენინს ეხვეწებოდა, ვინც სოციალ-დემოკრატიის ევროპულ მოდელებს ქართულ ნიადაგზე ნერგავდა, ვინც სჯეროდა, რომ ცივილიზებული სამყარო სამართლიანია, ეს ადამიანი ახლა ყოველ ღამე ტელეგრაფის გვერდით ხდება და ელის. ამ მოლოდინის ფასი კი კოლოსალური იყო. სანამ ჩხეიძე ელოდა, ეკონომიკური ვითარება კრიტიკული ხდებოდა. ქვეყნის ბიუჯეტი ომისთვის კი არ იყო მომზადებული, ახლა კი ამ ბიუჯეტის ყოველი ფული თავდაცვაში მიდიოდა. ახლო ომამდე 1920 წელს ჩხეიძის მთავრობა ახალ სამინისტროს კომპლექსს აშენებდა, ფართო ევროპული სტილის. ამ მშენებლობაზე გამოყოფილი სახელმწიფო რესურსი იმ ამოუხდენ კონტრასტს ასახავდა, სადაც ერის მომავლის ილუზია და ომის სასტიკი რეალობა ერთ ადგილას ხვდება. ქვეყნის ხელფასი ომამდე 10 ჯერ ნაკლები იყო, ვიდრე სახელმწიფო სასახლეების მარბელის ცხელ ლობიებში ხარჯვის ნომინალური თანხა. მაგრამ ეს ეკონომიკური კონტრასტი, ეს მხოლოდ ნიშანია. ნიშანი იმ სიღრმისეული კრიზისის, რომელიც 1921 წლის 31 თებერვლამდე, ზუსტად წითელი არმიის შემოჭრის დღემდე, 31, ანუ 11 თებერვლამდე ჩხეიძეს ფარული ჰქონდა საკუთარი ფსიქოლოგიის სიღრმეში. მომდევნო კვირებში ეს ყველაფერი ამოიწყდება. 31 თებერვალი 1921. მე-11 წითელი არმია, 80,000-მდე ჯარისკაცი ბოლშევიკური ნაწილებით, ეს ციფრი ლახვრივით ჩნდება ჩხეიძის კარადის ფაილებში. ქართველი ჯარი მაქსიმუმ 10,000 მებრძოლი, ახლა ამ ციფრებს ადარებს კაცი, ვინც ჯერ კიდევ ერთ კვირა ელოდა ევროპის სასწაულს. 4 ჯერ, 5 ჯერ, 10 ჯერ მეტი. ეს არ იყო ომი. ეს იყო გეომეტრია. ვინ გადაწყვიტა, რომ ეს გეომეტრია ჩხეიძეს 10 დღით ადრე არ იჩვენებინა? ვინ ატყუებდა ევროპას სამხედრო სარდლობა, ხომ არ ატყუებდა ჩხეიძე თვითონ საკუთარ თავს? არსებობს ადამიანები, ვისეც ისტორია ყოველ ახალ ეპოქაში სხვაგვარად ლაპარაკობს. სერგო ორჯონიკიძე ასეთი ადამიანია. ამ სახელს ქართველი ამ სტატიაში პირველად ახლა ხვდება, მაგრამ სწორედ ამ ნაჩვენების სახეა ის, ვინც 1921 წლის მოვლენების მართლიდან მომართული ბოლო ძაბს ხელში ჭერს. 23 იანვარი 1921. იმ ღამეს, როდესაც ჩხეიძე ყოველ ახალ ამბავს ელოდა ლონდონიდან ბაქოში, კავკასიის ბოლშევიკური ბიუროს სათაო ოფისში, 34 წლის სერგო ორჯონიკიძე ბოლო ბრძანებებს ამოწმებდა. ეს ახალგაზრდა, ენერგიული ქართველი, დიახ, ქართველი ის კაცი იყო, ვინც ლენინის ნებართვა გამოჰყო, ვინც სამხედრო ლოგისტიკა განაგებდა, ვინც ბოლოს ამ ოპერაციის ყველა ძაბს ხელში ჭერდა. კაცი, ვინც საქართველოში დაიბადა, ქართული ოჯახიდან გამოვიდა და ახლა საკუთარი სამშობლოს ოკუპაციის ბრძანებებს ხელს აწერს. ეს ბიოგრაფიული ფაქტი ნებისმიერ ჩვეულებრივ ნარატივში სიახლეა. ოკუპაციას ახორციელებს ქართველი, საბჭოთა ქართველი, ვინც ლენინის მოციქულობაზე ჩაანაცვლა სამშობლო. ეს ბიოგრაფიული კონტრასტი ჩხეიძის ტრაგედიას სრულიად ახალ განზომილებას ანიჭებს. ის მარტო ევროპის სიცარიელეს ებრძოდა, ის ასევე ებრძოდა ქართულ ბოლშევიზმს, ქართულ ღალატს, ქართული სახელით ქართველ ტანჯვას. 24 თებერვალი. ეს დღე ყველაფრის საზომი გახდება. 24 თებერვლის გათენებიდან, ამ 24 საათის განმავლობაში, ქართველმა სახელმწიფომ ის, რაც 2 წელზე მეტი ბრძოლით ააგო ანგრია, ალბათ სამუდამოდ, ალბათ ერთ ბოლოს, სიმართლით ნასვამ გადაწყვეტილებაში. დილის 10 საათზე გენერალი გიორგი კვინიტაძე, ქართული შეიარაღებული ძალების მთავარსარდალი, ოფისში მიუჯდა ბოლო დაზვერვის ცნობებს. შლობის დივიზია, საბჭოთა კავალერიის ყველაზე სწრაფი ნაწილი, სწრაფი შემოვლითი მანევრით ახლოვდებოდა. ლილო, ავჭალა, შემდეგ, ცხეთა. კვინიტაძე ყოველ ციფრს ათვალიერებდა ცივის სამხედრო სიზუსტით. ცხეთის ხიდი. ეს ხიდი ერთ-ერთი ბოლო გასასვლელი იყო.
თუ ხიდი ჩაიკეტება, ქართული ჯარი, მთავრობა, ათასობით ადამიანი თბილისში ოვალში დარჩება. გარეშე სახლი, გარეშე შესაძლებლობა, გარეშე გამოსავალი. საღამოს 5 საათზე კვინიტაძემ სამთავრობო წევრები ოფისში მოიბარა. ის არ ლაპარაკობდა ლამაზი ფრაზებით. მხოლოდ ფაქტები. ფაქტები, ციფრები, კარტები. ულტიმატუმი, თბილისი უნდა დავტოვოთ, ეს არ ყოფილა მოსაზრება. ეს ყოფილა სამხედრო ლოგიკის გარდაუვალი დასკვნა, ვისი პასუხობლობაც კვინიტაძეს ეკისრებოდა. ჩხეიძე, ჟორდანია, სხვა მინისტრები ოთახი შოკში იყო. ოთახი სიჩუმეში ჩაიძირა ისე, რომ ამ სიჩუმის ბგერა 10 წელსა და 20 წელს ისე ისმოდა, თითქოს ბეტონი ამ კედლებს შიგნით ჩაასხეს. ეს ადამიანები, ზომიერი, ევროპული ყაიდის სოციალ-დემოკრატები, ვინც 10 წელს ევროპული სამოდელო სახელმწიფოს შენებაში ატარებდა, ახლა ამ ოთახში ხვდება, რომ სახელმწიფო ატყდება. ამ ღამეს ჩვენ გვირჩევნია დასავლეთის იმპერიალისტებთან ვიყოთ, ვიდრე აღმოსავლეთის ფანატიკოსებთან, ეს ნოე ჟორდანიას ფრაზა, ამ სიტყვები ახლა ოთახის კედლებზე ალ-ჩრდილივით ეხატებოდა. ჩვენ ვირჩევდით. ჩვენ ვირჩიეთ. დასავლელებმა კი ისინი სულ სხვა ვარიანტი ირჩიეს. საღამოს 8 საათი. დამფუძნებელი კრებისა და მთავრობის ბოლო საგანგებოს ხდომა. ოთახი ივსება ადამიანებით, ვინც ახლა ყველამ ერთი და იმავე გამოუვალობის ფონზე ამ ბოლო გადაწყვეტილებას ელის. საუბარი ოქმებით ჩაწერილი, ეს ოქმები კი ეროვნულ არქივში ინახება, მოკლე, ფაქტობრივი, ცივი. გადაწყდა. თბილისი ტოვდება. ამ გადაწყვეტილებაში კარლო ჩხეიძეს ევლო ფართო ფსიქოლოგიური ქარიშხალი, ვისი სიღრმე ჩვენ მხოლოდ შედეგებიდან შეგვიძლია ვივარაუდოთ. ის ადამიანი, ვინც ევროპული სამართლიანობის სარწმუნოება ცხოვრების ბირთვად ჰქონდა, ამ ოთახში, ამ ღამეს, ხვდება, რომ ეს სარწმუნოება ცარიელი სიტყვა იყო. ბრიტანეთი ვაჭრობს. საფრანგეთი ჩუმად ირჩევს. ევროპა ღრმა შეშფოთებას გამოხატავს. ევროპა ოქმს ამტკიცებს. ევროპა, ახლა ეს ნათელია გვიღალატა. 10 საათი ღამის 4:25 თებერვლის ვიწრო სიბნელეში. თბილისის მთავარ სადგურზე ქაოსია. ხალხი მატარებლის ვაგონებს ეწევა, ნივთებს ყრიდა, ბავშვებს ატარებს ხელში. ინტელიგენცია, პოლიტიკოსები, სამხედრო ოფიცრები, ყველა ერთ პლატფორმაზე, ყველა ერთი მატარებლის ლოდინში. ჩხეიძე, ჟორდანია, მინისტრები, ისინიც ამ მატარებლებში ადიან. ამ ადგილს, ამ სადგურს, ამ ბაქანს ჩხეიძე კარგად იცნობდა. ნოე ჟორდანიაც. ისინი 10-15-20 წელს ამ ქალაქის სახელმწიფო ოფისებში, კაფეებში, სამინისტროებში ატარებდნენ, ამ ქუჩებზე დადიოდნენ. ეს ამ ბოლო ნახვა იყო. 25 თებერვლის დილა. მე-11 წითელი არმია თბილისში შემოდის. სერგო ორჯონიკიძე ლენინს გზავნის ისტორიულ დეპეშას, ქართულ ენაზე, ქართველი კაცის ხელით, თბილისის თავზე წითელი დროშა ფრიალებს. გაუმარჯოს საბჭოთა ხელისუფლებას. ამ მომენტში სადღაც მატარებელში, სადაც ჩხეიძე და ჟორდანია ქუთაისისკენ მიდიოდნენ, ეს ახალი ამბავი ტელეგრაფის ლენტად მიუვიდა. ჩხეიძემ ეს ფურცელი წაიკითხა. ჩვენ არ ვიცით, რა იგრძნო. ჩვენ ვიცით, რომ 5 წლის შემდეგ 1926 წელს, პარიზში, ემიგრაციის მარტო სიჩუმეში, ამ კაცმა თავი მოიკლა. ჩხეიძის სიკვდილი, ეს არ იყო ჯანმრთელობის კრიზისი. ეს არ იყო სიბერე. ეს იყო ჭრილობა, ვისი წყაროს ადგილს ჩვენ ახლა ვცნობთ, ის ოთახი, ის ღამე, ის ტელეგრაფი, ის სიჩუმე ევროპიდან. ადამიანი, ვინც მთელი ცხოვრება ევროპული სამართლიანობა ეწამა, ვინც ამ სარწმუნოებაზე სახელმწიფო ააგო, ბოლოს ხვდება, რომ ამ სარწმუნოებამ ის მარტო დატოვა. ეს ფსიქოლოგიური ტვირთი 5 წელს ატარებდა. ბოლოს ვეღარ ატარა. მაგრამ 24 და 25 თებერვლის ამ 24 საათში ჯერ კიდევ ბევრი რამ ხდებოდა, რაც ჩვენ ჯერ სრულად არ ვიცით. ეს ოთახების სიჩუმე, ეს ადამიანების ბოლო სიტყვები, ეს ბოლო გადაწყვეტილებები, ყველაფერი ეს ჯერ ახსნას ელოდება. ვინ 1921 წლის ბოლო 24 საათში ჭეშმარიტად მარტო იყო, ჩხეიძე, ქართველი ხალხი, თუ ევროპის სინდისი? მე ვკითხულობ პირველი მწერლის მარკერებს და ვიწყებ გეგმარებას. ბოლო ღამეს, სანამ ქალაქი ჩაბარდებოდა, ჩხეიძე კაბინეტში კი არ იჯდა, ის ფანჯარასთან იდგა. ფეხი ფეხზე გადაედო. ხელები ზურგს ეკიდა. და იზღურებდა ქალაქს, ასე ყვება ვასილ მახარაძე, ერთ-ერთი ახალგაზრდა კარისკაცი, ვინც 24 თებერვლის ღამეს სასახლეში მსახურობდა. მის ჩვენებას, 10 წელზე მეტი შემდეგ ჩაწერილს, ისტორიკოსები იშვიათად იმოწმებენ.
მაგრამ ეს სიტყვები ყველაზე ახლოს მიდიან იმ ადამიანთან, ვინც ამ ღამეს მარტოდ მდგარა, ქალაქის სახეს ჩაჰყურებდა, ვისი ყოველი სახურავი, ყოველი შუქი, ყოველი ბნელი კარის ნიშა ახლა ბოლო ნახვის სიმძიმეს ატარებდა. ამ ჩვენებაში ერთი ფრაზა ჩნდება, ვისი სიმარტივით შეიძლება გვეჩვენოს სასოწარკვეთად, მაგრამ ამ სიმარტივეში 20 წელი ცხოვრობს. ის ყურებდა ქალაქს, ამბობს ახალგაზრდა კარისკაცი. ისე ყურებდა, თითქოს ემშვიდობებოდა, ამ ერთ ფრაზაში, ამ ერთ გამოვლენილ მომენტში, ადამიანი, ვინც მთელი ცხოვრება პოლიტიკური ენის სიძლიერეში ცხოვრობდა, ახლა სიტყვებს ეთიბება. ის ჩუმია. ის ხურებს. ის ემშვიდობება. 24 თებერვლის სასახლე სხვა ადამიანებითაც იყო სავსე. ბარათები, ბრძანებები, ფაილები, ყველა ეს ქაღალდი ამ ღამეს ფასობდა. ევაკუაციის სია, ვინ წახვიდა, ვინ დარჩა. ეროვნული საგანძური, ოქრო, ხელნაწერები, სახელმწიფო დოკუმენტები, ყოველი ეს ნივთი ახლა ყუთებში ილაგებოდა, მატარებელში ასაყვანი. ისტორიის ყველაზე სწრაფი ეროვნული ბიბლიოთეკა 24 თებერვლის ღამეს, ყუთებში, სიბნელეში. არქივები, სამინისტროს გადაწყვეტილებები, ოქმები, ქვეყნის სახელმწიფო მეხსიერება, ყოველი ეს ნივთი ახლა ზრდელად ელის, გადასარჩენად. ახლა ჩვენ შევჩერდეთ ერთ კონკრეტულ სცენაზე, ვისი ჩვენება ყველაზე ემოციურ ნასვამ სიმართლეს შეიცავს. სახელი, ელისაბედ ორახელაშვილი, ახალგაზრდა სხდომის მდივანი, ვინც 24 თებერვლის ბოლოს სხდომაში ოქმი ჩაიწერა. ის შემდეგ წლებში ემიგრაციაში ყოფნისას ყვება, რომ სხდომის ბოლოს, მას შემდეგ, რაც გადაწყვეტილება მიღებულ იქნა, ჩხეიძე ადგა, ჩიქა წყალი ასხა დაიყულდა. ის კი არ ტიროდა, ამბობს ის ისე ჩუმდებოდა, თითქოს ტირილიც კი ამ სიტუაციას ვეღარ ეხებოდა. თითქოს ტირილი სუსტი იყო ამ სიძნელისათვის. ეს ჩვენება, ეს ერთი ფრაზა, ჩვენ ბევრ ოქმზე მეც გვეუბნება. ტირილი სუსტი იყო. ეს ნიშნავს, ის სიჩუმე, ის ფანჯარასთან დგომა, ის ყუდება, ეს კარლო ჩხეიძის ამ ღამის ენა იყო. ადამიანი, ვინც 20 წელი სიტყვებით ბრძოდა, ახლა სიტყვებს მიღმა ჩადის. მაგრამ ის, რაც ამოვონდ ჩვენ ვიცით, ის კი, ჩხეიძის გარდა ამ სასახლეში კიდევ ერთი ტკივილი ცხოვრობდა, ის, ვინც ეს ყველაფერი სახლის გარეთ, ქუჩებში, ავლაბარში, ნავთლუღში ატარებდა. ჩვეულებრივი ადამიანის ტკივილი. მარიამი 25 წლის ისტორიის გვერდებში სახელის გარეშე, ვინც ბაკურციხის ქუჩაზე ცხოვრობდა, ამ ღამეს ბავშვებს ახვევდა ბლანტ ქსოვილში და ელოდა. ის არ იცოდა, ვინ გაიმარჯვა. ის არ იცოდა, სად ჩახვიდა მატარებელი. ის მხოლოდ იცოდა, რომ სროლა ახლოვდება. სანამ ჩხეიძე ფანჯარასთან ქალაქს ეთხოვება, ეს ქალაქი, ეს მარიამია, ეს ბავშვებია, ეს ბლანტი ქსოვილია, ეს სიბნელეა. სახელმწიფო ტოვებს. ხალხი რჩება. ასეთი ღამის შემდეგ ადამიანი, ვინც ამ ღამეს ქვეყნის სახელმწიფო მეხსიერება ყუთებში დაალაგებდა, ვინც ბოლო ოქმს ხელს მოაწერდა, ვინც ამ ოთახის ბოლო კარს ჩაკეტდა, ეს ადამიანი, კარლო ჩხეიძე, გარეთ გავიდა. და ამ გამოსვლა ისტორიაში ეთხოვება ქალაქს, ვისი ყოველი ქვა მისი პოლიტიკური სიცოცხლის მეხსიერებაა. ეს ერთ-ერთი ყველაზე ადამიანური, ყველაზე მარტოხელა სცენა ქართული ისტორიის 10 წელს შორის ადამიანი, ვინც ქვეყანა ვეღარ გადაარჩინა, ახლა ქვეყანას ემშვიდობება. ახლა კი ჩვენ ვეკითხებით, ამ ბოლო 24 თებერვლის ღამეს ჩხეიძემ რა განიცადა. შეძლო თუ არა ის, ვინც ქვეყნის ბედი ატარა, ეს ტვირთი ჩამოეყარა, ან ეს ტვირთი უბრალოდ ფორმა შეიცვალა, ბლანტი, მძიმე, 5 წლის სიმძიმე, ვინც ბოლოს პარიზის ემიგრაციაში ამოვიდა. ამ კითხვაზე პასუხი, მოდი, კიდევ ერთ ნაბიჯს გავდივართ. კამერის წინ ის ყოველთვის იღიმებოდა. სახლში კი სხვა კაცი იყო, ასე ამბობს ნიკოლოზ ჩხეიძის ახლო ოჯახის ადამიანი, ვინც პარიზის ემიგრაციაში ამ ოჯახს გაიცნო. ეს ადამიანი, ვინც სახელს არ ასახელებს, ამბობს, ის ოფიციალური სხდომებზე სიდიადეს ინარჩუნებდა. სახლში ხშირად საათობით ჩუმად ხდებოდა. ისე ჩუმად, რომ ოთახი თუ შემოხვიდოდი, ვერ ხვდებოდი, ტიროდა თუ ძინებოდა. ეს ორსახიანობა, ჩხეიძის ცხოვრების ყველაზე სიღრმისეული ნიშანია 1921-ის შემდეგ. კაცი, ვინც ემიგრაციაში ჩავიდა, ის სრულიად განსხვავებული ადამიანი იყო. ოფიციალური პორტრეტები კი კვლავ ახოვანი, ევროპული, ზომიერი სახელმწიფო მოღვაწის სახეს გვიჩვენებს. ეს პორტრეტები ისტორიის ვიტრინაა. ოჯახის გვერდითი ოთახი ისტორიის ჭეშმარიტება. ჩხეიძის ფსიქოლოგიური ორმაგი ცხოვრება 1921-ის შემდეგ 5 წელი გაგრძელდა. 5 წელი. ეს 5 წელი პარიზი იყო, ქართული ემიგრანტთა ცენტრები, შეკრებები, პოლიტიკური ფრაქციები, სოციალ-დემოკრატიული კომიტეტები. სასმელი მაგიდები, ეროვნული ლოცვა, სადღეგრძელოები, დაბრუნების გეგმები, ილუზიები.
ეს ყველაფერი ჩხეიძის გარე ცხოვრება იყო. ოჯახის ოთახი, სხვა ამბავი. ახლა ჩვენ ვეცდებით გავიგოთ, თუ რა ხდებოდა ამ ორ ცხოვრებას შორის. 1921-1922 წლებში ჩხეიძე კვლავ ცდილობდა დიპლომატიას ევროპული მთავრობებისთვის ერთა ლიგას გარემოში. ის კვლავ ენდობოდა სიტყვებს, კვლავ ყვებოდა ქართული სახელმწიფოს ისტორიას, კვლავ ეხვეწებოდა. ევროპა კვლავ ღრმა შეშფოთებას გამოხატავდა. ევროპა კვლავ იყო ლამაზ ფრაზებში გახვეული, მაგრამ ცარიელი. ამ პერიოდში 1922 წელს ჩხეიძე ლიგა ნაციებს მიმართავს. ეს ხდება ჟენევაში, ოფიციალურ შენობაში, ოფიციალური გამოსვლა. ის ლაპარაკობს მოწყობილ ზომიერ ენაზე. ის ციტირებს საერთაშორისო სამართლის ნორმებს, ანტანტის ოქმებს, ვენის კონვენციის სულს. ის ლაპარაკობს და ოთახი ისმენს, ოთახი ჩაინიშნავს, ოთახის სიმპათიით ეგებება. შემდეგ გამოსვლის ოქმი არქივში ლაგდება. შედეგი 0. ერთა ლიგა ასევე ღრმა შეშფოთებას გამოხატავს. ეს სცენა ჩხეიძე ჟენევაში ოფიციალური სიტყვა ლამაზ ოთახში ამ კაცის ორმაგ ცხოვრებაზე ყველაზე ზუსტ სარკეს გვიჩვენებს. კამერის წინ სიდიადე, ლოგიკა, ევროპული ენა. სახლში კი ის ჩუმი, ის მარტოხელა სიჩუმე, ვინც ტირილიც კი სუსტი იყო, ეს ორსახე 5 წელს ეკიდა ამ ადამიანის ბიოგრაფიას, ვიდრე 1926 წელს ერთ-ერთი სახე სამუდამოდ ჩაიძირა პარიზის ერთ ოთახში, სადაც მეორე სახე ვეღარ ახდენდა სიდიადეს. მაგრამ ამ ფსიქოლოგიური ორმაგი ცხოვრების ბირთვი სად იყო? 1921 წლის 24 თებერვლის ღამეს სასახლის ოთახში ჩხეიძე ერთ ძალიან კონკრეტულ გადასახვევზე დადგა. ეს გადასახვევი მრავალ ადამიანს ცხოვრებაში ერთხელ ხვდება, მომენტი, როდესაც ყველა ის, რასაც სჯეროდი, მარცხენა, მარჯვენა, პირდაპირ, ერთდროულად ირყევა. ის, ვინც ამ გადასახვევს გადაიარა, ან ახალ ნიადაგს პოულობს, ან ამ ფხიზელ სიჩუმეში ისე ჩადის, ვისი ამოსვლა კი 5 წელს სჭირდება. ჩხეიძეს ეს 5 წელი სჭირდებოდა. ბოლოს არ ამოვიდა. 1926 წელს პარიზში ამ ორი სახის ტვირთი ზედმეტი გამოდგა. ემიგრანტ ქართველ ინტელიგენციაში პარიზში ჩხეიძეზე საუბრობდნენ ორ ენაზე, ოფიციალური პატივისცემით, ოჯახური შეშფოთებით. ის ბევრად სუსტია, ვიდრე ჩანს, ეს ამბავი ქართულ ემიგრანტ კომუნაში ჩუმი ცოდნა იყო. ყველა მიცოდა, არავინ ამბობდა. ეს ჩუმი ცოდნა, ეს ის ფარული ოჯახური სიმართლეა, ვინც ოფიციალური ვიტრინის მიღმა სახლის ოთახებში ცხოვრობდა. ჩხეიძეს ოჯახი ჰყავდა. ის ოჯახი ამ ემიგრაციაში იყო. ეს ოჯახი ამ ფარულ ტვირთს ყოველდღე ხედავდა. ოჯახი, ვინც 10 წელს ჩხეიძეს სახელმწიფო მოღვაწეს ხედავდა, ახლა ხედავდა ადამიანს, ვინც წილს ვერ ეძებს, ვინც ოთახებს მარტო დარბის, ვინც პარიზის შუქებს ყოველ ღამეს ფანჯრიდან უყურებს. ეს ოჯახი, ეს ადამიანებია, ვისი ტკივილს ისტორია ოქმებში ვერ ჩაიწერს. მათ სახელები გვარიშვილობაში ჩაძირეს. მათი ხმა ჩვენ ვეღარ გვეძვრება, მხოლოდ ეს მარცხენა, ბნელი კუთხე ბიოგრაფიაში. ჩვენ ვეკითხებით, ეს ორმაგი ცხოვრება, ოფიციალური სიდიადე და სახლის სიჩუმე, ჩხეიძეს ვინ შეუქმნა? ევროპამ, ვინც 15 დღეში გაიმეორა, ჩვენ გვყარებთ და შემდეგ გაჩუმდა? 24 თებერვლის ღამემ, ვინც სამუდამოდ შეცვალა ეს ადამიანი? თუ ის უნარმამ, ვინც ჩხეიძეს ბოლომდე ჰქონდა, სჯეროდეს, რომ ყველაფერი შეიძლება კარგად დამთავრდეს. 24 თებერვლის ის ოთახი, სადაც კვინიტაძე ულტიმატუმს სახავდა, სადაც პოლიტიკოსები თბილისი ტოვდება შოკში ისმენდნენ, ეს ოთახი სამ ადამიანს შორის ერთ ძლიერ, ფარულ ბზარს ატარებდა. ნოე ჟორდანია, გიორგი კვინიტაძე, კარლო ჩხეიძე. სამი ადამიანი, სამი სხვადასხვა ხედვა, სამი სხვადასხვა ვინაობა. და ამ სამ ადამიანს შორის 24 თებერვლის საღამოდან ეს ბზარი პირდაპირ გადის ქართული 20 წლის ისტორიულ კამათის ხაზზე, ვინ იყო დამნაშავე. კვინიტაძის ვერსია, პოლიტიკოსებმა ვერ ჩაიბარეს. ზედმეტად ენდობოდნენ ევროპას. მობილიზაციას დააგვიანეს. ჯარს ფული არ მიეღო სათანადოდ. ისინი ელოდნენ სასწაულს, წერს კვინიტაძე მემუარებში, სამხედრო ადამიანი სასწაულს ვერ ელოდება, ეს ვერსია, ეს ჩხეიძის და ჟორდანიას ილუზიის პირდაპირი ბრალდება. ჟორდანიას ვერსია, ძალები კატასტროფულად უთანასწორო იყო. 80,000-მდე 10,000-ის წინააღმდეგ. ევროპამ გვიღალატა. ჩვენ გვირჩევნია დასავლეთის იმპერიალისტებთან ვიყოთ, ვიდრე აღმოსავლეთის ფანატიკოსებთან, ეს ფრაზა ახლა ტრაგიკულ ირონიად ბრუნდება. ჩვენ ვირჩიეთ. დასავლეთმა სხვა ვარიანტი ირჩია. ეს ორ ვერსიას შორის ჩხეიძე ჩუმია.
ჩხეიძეს ამ კამათში სიტყვა მოიპოვება ის, ვინც ბოლოს ოქმს ხელს მოაწერს, ვინც ბოლო კარს ჩაკეტავს, ამ ადამიანს ემიგრაციაში ბევრი სიტყვა აღარ ეთქვა. ის ხდებოდა. ის ჩუმდებოდა. ეს ჩუმი, ეს კი შესაძლოა ყველაზე სიღრმისეული პასუხია კამათს. ორივე მხარე მართალია. ორივე მხარე ცდება. ახლა კი ჩვენ გადავდივართ ამ ბზარის ფარულ, ნაკლებ ცნობილ ნაწილზე. 24 თებერვლის ღამეს სასახლეში, ევაკუაციის ქაოსში, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიღებულ იქნა ჩუმად, ფაქტობრივად ყოველგვარი ოქმის გარეშე. ეროვნული საგანძური. ოქრო სახელმწიფო ქაღალდები, ისტორიული ხელნაწერები. ვინ გადაწყვიტა, რა წასულიყო? ვინ ირჩევდა? ზოგი ეს ნივთი თბილისში დარჩა. ზოგი მატარებელში ასვლა. ეს გადაწყვეტილება ქაოსში 2-3 საათში მიღებულ იქნა. 10 წელს შემდეგ ემიგრაციაში ეს ნივთები, ვინც მატარებელში ასვლა, ქართული ემიგრანტი კომუნიტის ბირთვი გახდა. ვინც დარჩა, ბოლშევიკების ხელში ჩავარდა სახელმწიფო მუზეუმებში გახვეულ, სოციალისტური ნარატივის ნაწილად გადაქცეულ. ეს 24 თებერვლის ღამის გადაწყვეტილება, ეს გაყოფა, ქართული ისტორიული მეხსიერების ორ ნაწილში გაყოფის დამახასიათებელ სიმბოლოა. ამ ქაოსის ეპიცენტრში ჩხეიძე, ფსიქოლოგიური ნგრევის პირზე მყოფი, კვლავ ახდენს ფუნქციას. ეს სახელმწიფო ინსტინქტი, ვინც 20 წელს ვითარდებოდა, ახლა ავტომატურად ირთვება. ხელი ხელს. ბრძანება ბრძანებას. ბოლო ოქმი, ჩხეიძის ხელმოწერით. ეს ამ ღამის ყველაზე ადამიანური, ყველაზე ტრაგიკული ნიშანია, ადამიანი, ვინც ფსიქოლოგიურად ნგრევის პირზეა, ბოლომდე ასრულებს ვალდებულებას. ბოლო ოქმი. ბოლო ხელმოწერა. ბოლო კარი. ამ 24-25 ღამის ქაოსი კი ატარებდა ამ ნგრევის ყველაზე მძიმე ნიშანს, მას, ვინც ისტორიკოსებმა ახლა მიტოვებული იუნკრების ტრაგედიად ახსენებენ. ტაბახმელაზე, კოჯრის ქარიანი ხეობებში 20-22 წლის ახალგაზრდა სტუდენტები ჯერ კიდევ იყინებოდნენ. მათ ბოლო ღამეს ჯერ კიდევ არ იცოდნენ, რომ სახელმწიფო ტოვებდა. ისინი 31 გრადუსიანი ყინვაში სხეულებდა ხრჩობილი ელოდნენ. ელოდნენ, რომ ვინმე მოვა. ელოდნენ, რომ ბრძანება გამოვა. ელოდნენ სამშობლოს. სახელმწიფო კი ამ ღამეს მატარებელში იჯდა. ეს კონტრასტი 24 თებერვლის ის ბოლო ოქმი, ჩხეიძის ხელმოწერა, ბოლო კარი და ტაბახმელის ახალგაზრდა სხეულები, ვისი სახელები სკოლის ჟურნალებიდან ამ ომის ბოლოს ამოვარდა, ეს კონტრასტი ასახავს ამ ყველაფრის ყველაზე ადამიანურ, ყველაზე გამანადგურებელ განზომილებას. ჩხეიძე ბრძოდა სახელმწიფოს გადარჩენისთვის. ახალგაზრდები ბრძოდნენ სახელმწიფოს რწმენით, ვის ჩრდილში დადგომას ჯეროდათ. სახელმწიფო ტოვებდა. ეს ღალატი, ეს სიტყვა ძალიან ძლიერია, მაგრამ სხვა სიტყვა ჯერ ვერ ვნახეთ, ვინც ამ კონტრასტს ახსნის. 25 თებერვლის განთიადზე 24 ღამის ბოლო ოქმიდან რამდენიმე საათის შემდეგ ხომ არ გაუშვა ჩხეიძემ ამ ახალგაზრდების ტაბახმელური მოლოდინი ოდნავ ადრე, ოდნავ სხვაგვარად. ხომ არ შეიძლებოდა ეს კითხვა ქართული ისტორიის ყველა წყლობს, ევაკუაციის გადაწყვეტილება 1-2 საათით ადრე, ღიად, ამ ახალგაზრდებისთვის მიეწოდებინათ. ვინ გადაწყვიტა ამის გადახდა? ვინ ატარებს ამ კონტრასტის ფასს? მე ვკითხულობ ორივე წინამწერლის მარკერებს. არსებობს კატეგორია ადამიანებისა, ვინც ისტორიას ყველაზე ახლოდან ხვდება და ამ სიახლოვის ფასს 5, 10, 20 წელს მარტო იხდის. კარლო ჩხეიძე ამ კატეგორიის ადამიანი იყო. მაგრამ ამ ყველაფრის გასაგებად ჩვენ ახლა უნდა გავჩერდეთ ერთ ძალიან კონკრეტულ კითხვასთან, ფიზიკური სხეულის კითხვასთან. რადგანაც სახელმწიფო ომი, დიპლომატია, ეს ყველაფერი ადამიანის სხეულში ხდება. ჩხეიძის სხეულში. და ეს სხეული 24-25 თებერვლის ღამეს ამ ამბავს უარსებობლად ახსოვს. ის ფაქტი, რომ კარლო ჩხეიძე 1921 წლის თებერვლამდე სხეულით როგორ გამოიყურებოდა, ეს ოფიციალურ პორტრეტებში ვხედავთ. ახოვანი, გამართული, ევროპული ყაიდის, ბასრი მზერა. მაგრამ ამ ოფიციალური სახის მიღმა ადამიანის სხეული ახდენდა იმ ჩვენებას, ვინც ოქმებში არ ჩაიწერება. 3 წელზე მეტი 1918-დან 21-მდე კარლო ჩხეიძე ორ ომს ეწეოდა, გარეთ ქვეყნის ბედისთვის, შიგნით საკუთარი ჯანმრთელობის ნგრევის ლოგიკასთან. ეს ორი ომი ერთდროულად მიდიოდა. ერთი ყველასთვის ჩანდა. მეორე ვიწრო ოჯახის ოთახების კუთხეში ვითარდებოდა. ემიგრაციაში 1924 წელს ერთ-ერთი ქართველი ექიმი, ვინც პარიზში ჩხეიძის ოჯახს ეკითხება, ჩუმი, ოჯახის სიახლოვეს დარჩენილი ჩვენება ტოვებს, ის ძალიან ცოტას წინავდა.
ღამეებს ბოლომდე ათევდა გაღვიძებული. ამბობდა, რომ ყოფილს ვეღარ შეჩერებდა. ხელები ოდნავ კანკალებდა. ეს სამი სიმპტომი, უბძილობა, ოფლი, კანკალი, ფიზიოლოგიური სიმბოლური ენაა, ვინც ქრონიკული ფსიქოლოგიური ტვირთის სხეულებრივ ანაბეჭდს ახმოვანებს. ეს ნიშნები 1921-ის შემდეგ ჩნდება. ისინი 1926-მდე ამ 5 წელს კარლო ჩხეიძის ყოველდღეს ატარებს. ოფიციალური ფოტოები პარიზის ემიგრანტი პოლიტიკური სხდომებიდან 1922-23-24 წლებიდან ახდენს ამ სხეულის ქრონიკას. ჩხეიძე 1920-დან 26-მდე 6 წელს ასწრებს. ამ 6 წელს სხეული ასახავს. ახოვნება ნელ-ნელა იდება. მხრები ოდნავ მაინც ჩამოქვეითებულია ბოლო ფოტოებში. ასაკი ოფიციალური ვიტრინის მიღმა ჩანს. ეს 6 წელი ისტორიის პერსპექტივიდან 74 წლის სიდიდეს ატარებს. სამედიცინო ჩვენებები ემიგრაციის პარიზული ქართული სამედიცინო სარეგისტრაციო დოკუმენტებში. ამ დოკუმენტების ფრაგმენტები ქართულ ისტორიულ კვლევებში ჩნდება, ახსენებენ ნერვული სისტემის დაქვეითებას, ცილის სხვადასხვა დარღვევას. ეს ლამაზი, კლინიკური ფრაზები ფარავენ ბევრად ადამიანურ სიმართლეს. ეს სიმართლე ისაა, რომ ადამიანი, ვინც 10 წელს მთელერს ატარებდა, ერთ ღამეს ამ ტვირთი ჩამოვარდება და ამ ჩამოვარდნის ჩვენება სხეულს სამუდამოდ ახსოვს. სხეული კი ახლა ამ ჩვენებას ქრონიკულ ენაზე ლაპარაკობს. ახლა ჩვენ ვეკითხებით, ეს ფიზიოლოგიური ნგრევა, ეს ოფლი, ეს კანკალი, ეს ბნელ ოთახებში ფხიზელი ღამეები რამ დაიწყო? 24 თებერვლის ოთახმა? ევროპის სიჩუმემ? თუ ამ ყველაფრის ბოლოს ერთ ყველაზე ადამიანური კითხვამ, ვინც ჩხეიძეს ემიგრაციის ყველა ღამეს ეკითხება, მე ერთი კაცი, ვეც ამ ყველაფრის გადარჩენა შევეცადე, ვერ შევძელი. რატომ? ვინ ვარ? და რატომ ვარ ჯერ კიდევ აქ? წარმოიდგინეთ, 24 თებერვლის ოთახში სამთავრობო სხდომაზე, ზის ადამიანი, ვინც ყველა ციფრი იცის. ყველა. სამხედრო განლაგება, ეკონომიკური მდგომარეობა, ევროპის ნამდვილი პასუხი, ბოლშევიკების ნამდვილი გეგმა. ეს ადამიანი ოთახს ხვის თვალებით ყურებს, ლონდონის, მოსკოვის, ბაქოს კუთხიდან. ეს ადამიანი სერგო ორჯონიკიძე კი არ არის, ის ამ ოთახში არ ზის. ეს ადამიანი ბევრად ახლოს, ბევრად ჩვეულ კოსტიუმში. ეს ადამიანი ის ვინმეა, ვინც 10 წელს იყო ქართული სახელმწიფო სტრუქტურაში, ქართველ პოლიტიკოსებს შორის, ქართულ კარის კამარებში და ამ ყველაფრის განმავლობაში სულ სხვა ძაფებს ჭერდა. ახლა ჩვენ ვდგებით ამ ამბის ყველაზე ნაკლებ დაწერილ, ყველაზე ფრთხილად სანახ ნაწილთან. 24 თებერვლის გადაწყვეტილებამდე, 24-25 ღამის ევაკუაციამდე, ვინ იცოდა? ვინ იცოდა ზუსტი გეგმები, ზუსტი მარშრუტები, ზუსტი საათები? ვინ ჩაბარდა? ვინ ატარებდა ამ ინფორმაციას სწრაფ ჩუმ ბნელ საღამოებში? ქართულ სამხედრო და საინტელიგენციო ანალიზში 1920-დან 21-მდე ჩნდება ფრაგმენტები ინფორმაციის გაჟონვის შესახებ. კვინიტაძის მემუარებში ერთი მოკლე ბასრი ფრაზაა, სამხედრო სიახლეები, რომლებსაც ჩვენ კონფიდენციალურად ვიღებდით, ხანდახან გაჩნდებოდა იქ, სადაც არ უნდა ყოფილიყო. ეს ფრაზა, ეს ჩვენების ფრაგმენტი ახლოს გადის ჩხეიძის, ჟორდანიას, სამხედრო სარდლობის ყველაზე კონფიდენციალური სხდომის კარებთან. ვინ ზღვარს გადალახავდა? ახლა კი ჩვენ გადავდივართ ამ ამბის ყველაზე ცივ, ყველაზე გეოპოლიტიკურ ნაწილზე, ვინც ისტორიკოსებს ყველაზე მეტი კითხვა უჩენს, ვინც საქართველოს სახელმწიფოს დაცემის ვინ ისარგებლა კითხვას ეხება. ბრიტანეთი. ბრიტანეთის ინტერესები. ბრიტანეთის გაჩუმება. ეს სამი ელემენტი ერთ ძალიან კონკრეტულ ეკონომიკურ ოპერაციას ემთხვევა. ანგლო-საბჭოთა სავაჭრო ხელშეკრულება 26 მარტი 1921. ეს ხელშეკრულება ბრიტანეთს საბჭოთა სავაჭრო ურთიერთობების ფორმალური გახსნა იყო. და ის ზუსტად 3 კვირის შემდეგ მიხვდა მას შემდეგ, რაც საქართველო ოკუპირებული იქნა. ეს თარიღი შემთხვევითი კი არ გამოდის, ის კალენდარული მტკიცებულებაა. ახლა კი ვეკითხებით, ვინ ისარგებლა? ვინ 25 თებერვლის შემდეგ ეკონომიკურ-პოლიტიკურ ლანდშაფტში ყველაზე დიდი სარგებლობა მიიღო? ბრიტანეთმა ბოლშევიკური ბაზარი გახსნა. საბჭოეთმა ამიერკავკასია დაიბრუნა, კავკასიის ნავთობის კონტროლი. სერგო ორჯონიკიძემ ლენინის მხრიდან ამ ოპერაციის ხელმძღვანელის ლეგიტიმაცია. ამ სამ ბენეფიციარს შორის ერთი ადამიანი ყველაზე ახლოს დგას ამ ამბის ყველაზე ბნელ კუთხესთან, ადამიანი, ვინც ქართველი იყო, ვინც ქართულ სახელმწიფოს შიგნიდან იცნობდა, ვინც ლონდონსა და მოსკოვს შორის სერგო ორჯონიკიძის ფიგურა ამ ოპერაციის ერთ-ერთ ცენტრალურ ოფიცრად განათავსებდა.
ქართველი საქართველოს ოკუპაციის ბენეფიციარი. ეს ბიოგრაფიული ფაქტი, ეს კი ისტორიის ყველაზე ადამიანური, ყველაზე ტრაგიკული ამბავი. ახლა ვეკითხებით, ამ 25 თებერვლის ვის აწყობდა, ვინ ისარგებლა, სრული პასუხი ჯერ კიდევ ღიაა. ბოლო ეკონომიკური და პოლიტიკური ძაფი, ვინც ლონდონის კარლჰაუსის ოფისებიდან ბაქოს ბიუროს კარებამდე მიდის, ეს ძაფი კიდევ ეძებს თავის სრულ ქრონოლოგიურ ჩვენებას. ჩვენ ვიცით ნაწილები. ჩვენ ვიცით ბენეფიციარები. ჩვენ ვიცით, ვინ ატყდა, ვინ ისარგებლა. მაგრამ ის კითხვა, ვინც ჯერ კიდევ სრულ პასუხს ელოდება, ამ ოპერაციაში ვინ ატარებდა ჩხეიძის ბედს. ვინ გადაწყვიტა ერთ ბნელ ვიწრო ოფისში ქართველი ერი ამ ფასით გაცვლა? ის ოფისი, ის კარი, ის ადამიანი. 24 თებერვალი 1921. დილის 10 საათი. ეს დღე დაიწყო. ჩხეიძე ელოდა. ჟორდანია ელოდა. კვინიტაძე ლოდინს ვეღარ ითმენდა. გენერალი ამ დღეს ოფისში მოსვლისთანავე მაგიდაზე ბარათები დაყარა. ლილოს მიმართულება. ავჭალა. ცხეთის ხიდი. ციფრები ციფრებს მისდევდა, კვინიტაძის სამხედრო ლოგიკა, ქალაქის ირგვლივ ჟლობის კავალერიის რკალი, გამოთვლილი, სუსტი, გარდაუვალი. 24 დღის 2 საათი. ყველა ბოლო გეგმად რჩებოდა. ჯერ კიდევ ინახებოდა ის ბოლო ნარჩენი ილუზია ევროპიდან სასწაული. ჯერ კიდევ ტელეგრაფი ქოქოლობდა. ჯერ კიდევ ლონდონიდან ღრმა შეშფოთება ჩამოდიოდა ლამაზ, ცივ ფრაზებში. ჟორდანია ამ ფრაზებს კითხულობდა. ჩხეიძე ელოდა. ეს ლოდინი ახლა ფიზიკური ტკივილის სახე ჰქონდა, ოფლის სიმძიმე, ჩახვალება ისეთი სიჩუმე სხეულში, ვინც საკუთარ ყოველ ნაბიჯს ესმის. 24 საღამოს 5. კვინიტაძე შევიდა ოთახში. ის არ ჯდება. ის ფეხს დგება ოთახის ცენტრში. ბარათები ხელში. ეს სამხედრო ადამიანი 96 წლის შემდეგ ჩაწერილ მემუარებში, კვინიტაძე 1924 წელს გარდაიცვალა 14 წლის, ასახავს ამ სცენის ყოველ წამს სიზუსტით, ვინც მხოლოდ ჭეშმარიტ ადამიანებს ახსოვს. ვუთხარი პირდაპირ, ქალაქი ტოვდება. ვინც ჩემს სიტყვებს არ ენდობა დარჩეს. ჩვენ ვერ ვრჩებით, ეს ფრაზა, ეს ოთახი, ეს შოკის წამი, ვინც ჩხეიძეს, ჟორდანიას, ყველა სხვას ამ ოთახში ერთდროულად ცხვირზე ახვევს, ეს 1921 წლის 24 თებერვლის კულმინაციაა. 24 საღამოს 8. ბოლოს ხდომა. ჩხეიძე ამ სხდომაში ჩუმია. ეს ჩუმი, ეს ბოლო ოქმის სიმბოლო. მიიღებ გადაწყვეტილება, ოქმში ჩაიწერება. ეს გადაწყვეტილება, ქალაქი ტოვდება, ახლა ოფიციალური სახელმწიფო ნება გახდება. ჩხეიძეს ამ გადაწყვეტილებაზე ხელი მოუწევს. ეს ხელმოწერა ამ ადამიანის 20 წლის პოლიტიკური სიცოცხლის ბოლო ოფიციალური სახელმწიფო ქმედებაა. ამ მომენტიდან ის ემიგრანტია. 24 ღამის 10. თბილისის სადგური. ქაოსის სიტყვა ამ სცენისთვის ძალიან სუსტია. ადამიანები, ნივთები, ბავშვების ტირილი, ლოკომოტივების ბუხვი, ბნელი, სიცივე. პლატფორმაზე ქართული სახელმწიფო ფსიქოლოგიურად, ფიზიკურად, ორგანიზაციულად ამ ერთ ღამეს კონცენტრირებულია. ჩხეიძე, ჟორდანია, მინისტრები, ისინი ვაგონებში ჯდებიან. ეროვნული საგანძური ყუთებში. სახელმწიფო მეხსიერება ყუთებში. 20 წელი ყუთებში. ქალაქი, ქუჩებში, სახლებში, გავლაბარში, ნავთლუღში, ქუჩებში რჩება. ხალხი ელოდება. 25 გათენება. წითელი დროშა, თბილისის ციხის სიმაღლეზე. ეს სიმბოლო ახლა ხსნის ახალ, ბნელ თავს ქართული ისტორიისთვის. მაგრამ ჩვენ ახლა ერთ ადამიანს გამოველით, კარლო ჩხეიძეს, ვინც მატარებელში, ქუთაისისკენ გამოვალ სარელსო ბილიკზე, ამ გათენებას მიუსვლელად ეგებება. ეს გათენება ის კი ვეღარ ნახა. ვეღარ იმ ერთი უბრალო სიტყვით, ვეღარ 5 წლის შემდეგ პარიზში ამ ვეღარს სხვა სრულიად სხვა განზომილება ექნება. ახლა კი ჩვენ ვეკითხებით, ეს ბოლო, ყველაზე ნათელი კითხვა, ამ 24-25 ღამეს ოთახებში, პლატფორმაზე, მატარებელში ჩხეიძეს ჰქონდა ბოლო შანსი? ბოლო შანსი სხვაგვარად ყოფილიყო, სხვა გადაწყვეტილება მიეღო, ევროპისთვის სხვა სიტყვა ეთქვა? თუ კოლოფი უკვე ჩაკეტილი იყო ბევრად ადრე, ბევრად სხვა ოთახებში, ბევრად სხვა ადამიანების ხელებში და ჩხეიძეს ამ ღამეს მხოლოდ ის ეხვდა, რაც უკვე მიწის ქვეშ, ბნელ ძაფებში გადაწყვეტილი იყო? ამ კითხვის პასუხი, ვინც ამ ამბის ყველა ძაფს ერთად გახსნის, ჯერ კიდევ ელოდება ბოლო თავს.
მე ვკითხულობ ყველა წინა მწერლის მარკერებს. კავკასიის ბოლშევიკური ბიუროს არქივებში 1921-1922 წლების ფაილებში ინახება ერთი დოსიე, კოდური სახელწოდებით ოპერაცია ვარდი. ეს კოდი გამოიყენებოდა ქართული სახელმწიფოს ეკონომიკური, სამხედრო და დიპლომატიური ინფრასტრუქტურის ანალიზისთვის. ამ დოსიეს მხოლოდ 3 ეგზემპლარი არსებობდა, ორჯონიკიძისთვის, ლენინისთვის და ერთი, ვის ადგილი დოკუმენტებში ბუნდოვანია. ის მესამე ეგზემპლარი 25 თებერვლის შემდეგ კვლავ ემთხვეოდა ადამიანის ხელებს, ვის ვინაობა ქართული ისტორიოგრაფია 10 წელს ვერ ხსნის. ეს ფაქტი, ეს მესამე ეგზემპლარი ჩხეიძის ბოლო 2 წლის სიცოცხლეში პირდაპირ არ ჩნდება. მაგრამ ირიბ ჩვენებებში, ემიგრანტი ქართველი საინტელიგენციო ოფიცრების ფრაგმენტულ მოგონებებში ეს სახელი, ეს კოდი, ეს ვარდი ჩნდება. და ყოველ ჯერზე ვინც ჩნდება, ის ახლოს არის 24 თებერვლის ოთახთან. ახლა კი ჩვენ გავჩერდებით ამ ამბის ყველაზე კონკრეტულ, ყველაზე ბნელ ნაწილზე. 24 თებერვლის ის ოთახი, სადაც კვინიტაძემ ულტიმატუმი გააჟღერა, სადაც ჩხეიძე შოკში ჩაძირვა, ეს ოთახი ინფორმაციის ჩაკეტილი ხუთი კი არ ყოფილა. ვიღაც ამ ოთახში ყოფნის გარეშე, ამ ოთახის შინაარსს ელოდა. 24-25 ღამეს ევაკუაციის ქაოსში სადგურის პლატფორმაზე ბოლშევიკური წინასწარმომზადება ამ ევაკუაციის სუსტ ლოგისტიკას ასახავდა. ვინ მიაწოდა ეს ლოგისტიკა? ვინ ატყდა მარშრუტი, საათი, უთების შინაარსი, ბოლო ღამეს, ბოლო საათებში? ეს კითხვა ქართული ისტორიოგრაფიის ყველაზე ბნელ კუთხეში ჩანს. კვინიტაძის მემუარები ამ ნაწილში კიდევ ერთ ახლა ბევრად ბასრ ფრაზას შეიცავს. ჩვენ ვიმოძრავებდით სიჩუმეში. ყველა სიახლე კი სიჩუმის გარეთ ვიღაცა მიცოდა, ეს ფრაზა კვინიტაძემ 1924 წელს ჩაწერა 3 წლის შემდეგ. 3 წელი ემიგრაციაში, 3 წელი ამ კითხვასთან ვინ, ეს ფრაზა ასახავს ერთ ძალიან კონკრეტულ ფსიქოლოგიურ მდგომარეობას. ადამიანი, ვინც ჯარი გადაარჩინა, ახლა ხვდება რომ ის ომი, ფიზიკური ომი, მხოლოდ ერთი ნაწილი იყო. მეორე ომი, შიგნიდან ბევრად ადრე დაწყებულა. ამ ოპერაცია ვარდის ირგვლივ კი ახლა ჩვენ ერთ ძალიან კონკრეტულ ეკონომიკურ სამხედრო ძაბს მივხვებით. 1920-დან 21-მდე ქართული სახელმწიფო ეკონომიკური ინფრასტრუქტურის ანალიზი, ჩიათურის მანგანუმი, ბათუმის ნავთობი, ფოთის პორტი, ამ 3 ობიექტს ბოლშევიკური ბიურო 1921-ის ბევრად ადრე ახსენებს. ეს 3 ობიექტი 25-ის შემდეგ ბოლშევიკური ეკონომიკის პრიორიტეტულ სექტორად გამოდგება. ის კი, ვინც ამ ობიექტების სტრუქტურულ სიზუსტეს 21 წელს ბოლშევიკებამდე მიაწოდებდა, ამ ადამიანის კვალი ოპერაცია ვარდის ფაილებში ჯერ კიდევ სრულად არ არის ამოხსნილი. ჩვენ ახლა გვეკითხება, 24 თებერვლის ის ოთახი, ვინ იყო მომზადებული? ჩხეიძე ლოდინში. ჟორდანია ლოდინში. კვინიტაძე ფაქტებთან. და ვიღაც ამ ლოდინის, ამ ფაქტების, ამ ოთახის შინაარსს ბოლშევიკური სარდლობისთვის ამ ღამეს ელოდა. ეს ვიღაც ის ჩხეიძის ტრაგედიის ყველაზე ბნელი, ყველაზე ვერ ამოხსნილი გვერდია. ვინ? ეს კითხვა 10 წელს შემდეგ 20-100 წლის შემდეგ ჯერ კიდევ ელოდება ბოლო გახსნილ სიტყვას. არსებობს ადგილები, სადაც ისტორია ფიზიკურ სიძლიერეს ინარჩუნებს. კედელები, ქვები, სარდაფები, ისინი ჩრდილოეთ ქარს, სამხრეთის სიცხეს, 10-20-100 წლის გასვლას გადაიტანენ და მაინც ოდნავ სხვანაირად ჟღერენ, ოდნავ სხვა სიჩუმეს ინახავენ. ქართული სახელმწიფოს ბოლო ოთახები, ის სასახლე, ის სხდომის ოთახი, ის დერეფნები ამ ფიზიკურ მეხსიერებას ინახავენ. 24-25 ღამის შემდეგ ახალი ხელისუფლება ამ შენობებში შეძვრება. ისინი ახალი კარების ბოლოები გახდება. ახალი ოქმები ჩაიწერება ამ ოთახებში. ახალი ბრძანებები გამოვა. მაგრამ ეს ჩხეიძის ხელის ბოლო ოქმის კვალი ამ ოთახის ჰაერში ჩარჩება. ახლა კი ჩვენ ვსაუბრობთ ამ ღალატის სიტყვა, ვინც ჩვენ უკვე ავარიდეთ, მაგრამ ახლა ვეღარ ავარიდებთ, ყველაზე ადამიანური სახის შესახებ. ეს ღალატი სამ დონეზე ხდებოდა. პირველი, გეოპოლიტიკური, ევროპამ გაცვალა საქართველოს ბოლშევიკურ ბაზარზე. ეს ღალატი სახელმწიფოებრივი, ცივი, ანაბარა გათვლილი იყო. ლონდონის ოფისებში ვიდრე ჩხეიძე ტელეგრაფს ელოდა, ეს ოფისები სულ სხვა ხელშეკრულებებს ამოწმებდნენ. ამ ოფისებში ჩხეიძის ლოდინი, ეს ღრმა შეშფოთება, ოდნავ ემოციური ჟესტი იყო, ოდნავ პრიორიტეტი. მეორე დონე, ოპერაციული. ვინც ჩხეიძის ოთახების შინაარსს ბოლშევიკებამდე ატანდა. ეს ადამიანი, ამ ამბავში ის უცნობის სახელი, ვინც ჯერ კიდევ სრულ გახსნას ელოდება. ეს ოპერაციული ღალატი, ეს ყველაზე ახლო, ყველაზე ადამიანური ჭრილობაა.
ოთახი, სადაც ენდობოდი, ამ ოთახიდან ინფორმაცია სხვა ოთახს ემსახურებოდა. მესამე დონე, ყველაზე სიღრმისეული, ყველაზე ტრაგიკული, თვითღალატი. ეს სიტყვა კი ჩხეიძის ბიოგრაფიაში ყველაზე ფაქის, ყველაზე ადამიანურ კუთხეს ეხება. ჩხეიძე 10 წელს ენდობოდა ევროპულ სამართლიანობას. ეს სარწმუნოება, ეს ძლიერი 10 წელს ატანილი, 10 წელს გამართლებული სარწმუნოება 24-25 ღამეს ოდნავ ბზარდება. ეს ბზარი ჩხეიძეს ეუბნება, შეიძლება ვწდებოდი, ამ შეიძლება სფასი, ეს 5 წელი პარიზში, ეს ოფლი, ეს კანკალი, ეს ბნელ ოთახებში ფხიზელი ღამეები. ადამიანი, ვინც ეჩვობს კუთარ ყველა ძირძველ რწმენაში, ეს ადამიანი, ფსიქოლოგიურად, ყველაზე ძნელ ადგილში დგება. ყველაზე ძნელ, ყველაზე მარტო ადგილში. ახლა კი ჩვენ ვასახავთ ამ ღალატის ყველაზე ნაკლებ ცნობილ სცენას. 1924 წელი. პარიზი. ქართელ ემიგრანტთა ერთ-ერთი შეხვედრა. ჩხეიძე ამ შეხვედრაზე მოდის. ის ლაპარაკობს ოფიციალურ ენაზე, ევროპული სამართლიანობის სტილში. ის ამბობს სიტყვებს, ვინც 10 წელს იცნობდა. ის ციტირებს ერთა ლიგას ოქმებს. ის ალაპარაკებს ვენის სულს. შეხვედრის ბოლოს ახალგაზრდა ემიგრანტი 25-26 წლის, ვინც 1921 წელს ტაბახმელაზე იყო, ადგება და ეკითხება, ბატონო ჩხეიძე. ჩვენ ვიბრძოდით. ჩვენ ვიყინებოდით. ჩვენ გველოდება ევროპა. სახელმწიფო. ვინმე. რატომ არ გამოჩნდა, ოთახი ჩუმდება. ჩხეიძე ადგება. ის ამ კითხვას არ სცილდება. ის ამ კითხვაში ამ ახალგაზრდა ადამიანის ყველა ტაბახმელური ტირილს, ყველა 25 სევდას ხედავს. ის ამბობს, ჩვენ ვწდებოდით, ვენდობოდით, ეს ფრაზა ოთახში ამ ყველაზე ხმამაღლა, ყველაზე ჩუმად ლაპარაკობს. ვენდობოდით, წარსული დრო. ვენდობოდით, ახლა კი არა. ამ მომენტიდან 1924-ის ამ ოთახიდან ჩხეიძის ბოლო 2 წელი კიდევ ბევრად სიბნელეში ჩადის. ვენდობოდით, ეს სიტყვა ამ ახალგაზრდასთვის ნათქვამი, ჩხეიძის საკუთარ ფსიქოლოგიას კი, პირველად ხმამაღლა ოთახის სხვა ადამიანების წინ ის სიმართლე გამოხატავს, ვინც 5 წელს მარტო ატარებდა. ვენდობოდით, ოდინდელი დრო. ახლა სარწმუნოება გაქრა. ეს გახდება ჩხეიძის ბოლო საჯარო სიტყვა, ვინც ისტორიაში ჩარჩება. ვინ ის ნათქვამია? ვინ ის ახალგაზრდა? ვინ ის ოთახი? ეს პარიზის ჩვენება ჩვენ ჯერ კიდევ ვეძებთ ქართული ემიგრანტული არქივების ქვეშ, ფრანგული ქალაქის ბიბლიოთეკებში, ვითელ ბზარიანი ფურცლების ნახევრად ამოვარდნილ სიტყვებს შორის. ეს ოთახი, ეს ჩვენება, ეს სიტყვა ჯერ კიდევ ელის, ჯერ კიდევ ეძებს ბოლო, სრულ გახსნას. ვინ ჩხეიძის ბოლო 2 წელს ახლოდან გაიცნო, ვინ ატარებდა ამ ვენდობოდით ის ტვირთს მის გვერდით? ეს კი ამ ამბის ყველაზე ადამიანური, ყველაზე ვერ ამოხსნილი ნაწილია. 26 გვერდი. 1926 წელი. პარიზი. ეს ქალაქი ემიგრანტების სამყოფი, ოცნებების და გამოუვალობის ერთი დიდი, ნისლიანი ტაძარი, ამ ერთ კაცს ახლა სამუდამო სახლად ეძლევა. კარლო ჩხეიძე 74 წლის, პარიზის ქართველ ემიგრანტთა სათემო სივრცეში. ის ჯერ კიდევ ოფიციალური, ის ჯერ კიდევ სიდიადის გარეგნობას ატარებს. პარიზის ქუჩებში ის კვლავ ის კაცია, ვინც 20-25 წელს ქართველ ემიგრანტებს ლიდერობით ახლდა. ოთახებში სხვა ამბავი. ახლა კი ჩვენ ვდგებით ამ ამბის ყველაზე მძიმე, ყველაზე სიმარტივის სახის, ყველაზე ადამიანური ჭეშმარიტების წინ. 1926 წელი. ზაფხული. ჩხეიძე პარიზის ერთ ოთახში მარტოდ. ის ოთახი, ვის ფანჯარა პარიზის ქუჩის ნაცნობ ბგერებს ეხება, ის ამ ბგერებს ახლა სულ სხვა ყურებით ისმენს. ეს ბგერები, ეს ქუჩის ცოცხალი ჟღერადობა, ჩხეიძის ბოლო ოთახის ფონი ხდება. 5 წელს ჩხეიძემ 2 ომი ებრძოდა ემიგრაციაში. ერთი ოფიციალური, დიპლომატიური, ერთა ლიგა, ევროპული კაბინეტები, ქართული ემიგრანტული პოლიტიკა. ეს ომი ბოლო დრომდე გრძელდებოდა. მეორე, ფარული, შიგნეული, ის ვენდობოდით, ვინც ბოლოს ხმამაღლა ვეღარ ითქმება. ეს 2 ომი ოდითგანვე 10 წელს ერთდროულად მიდიოდა. 1926-ის ზაფხულში ერთი ომი მეორეს ჩრდილს ახვება. ჩხეიძის ბოლო ემიგრანტულ ოთახში ის ფიქრობდა ქართველ ბავშვებზე, ვინც პოპულარული ისტორიის გვერდებიდან ყოველბოლოდ გამოდიოდა. ვინც ატარებდა ამ ბოლო ილუზიას. ვინც ჯერ კიდევ ჩხეიძეს ლიდერად ხედავდა, ვინც ჯერ კიდევ ისმენდა, ვინც ჯერ კიდევ ჰკითხავდა, რა ვქნათ ჩხეიძე ამ რა ვქნათ 10 წელს პასუხს ეძებდა.
ახლა ამ ოთახში ის ხვდება, რომ ამ კითხვაზე ის, ვინც ევროპულ სამართლიანობაში ამყარებდა ყველა პასუხს, ვეღარ პოულობს სიტყვებს. 1926 ზაფხულში ჩხეიძის ამ პარიზულ ოთახში ეს ადამიანის ამ სამყაროს გამოემშვიდობა. ეს სიტყვა ახლა სრულ სიმართლეს ატარებს, გამოემშვიდობება, ის ოთახი, ის სიჩუმე, ის ბოლო, რომლის ფასის სიმძიმე 5 წელს ატარებდა. ეს ჩხეიძის ბიოგრაფიის ბოლო ოქმია. ეს ოქმი სიტყვებს მიღმა, ოქმების მიღმა, ოფიციალური სიდიადის ვიტრინის მიღმა, ყველაზე ადამიანური, ყველაზე ჭეშმარიტი. ახლა კი ვეკითხებით ბოლო, ყველაზე სრულ კითხვას, ამ ადამიანის, ამ კაცის, ვინც 20 წელს ქართველ ერს ატარებდა, ვინც ევროპულ სამართლიანობას ეწამა, ვინც 10-25 თებერვლის ის ოთახი ამ ყველა წლის განმავლობაში გულში ჰქონდა, სიკვდილი. ეს არ იყო ბიოლოგიური სხეულის ყოველდღიური ბოლო. ეს იყო ადამიანი, ვინც ყველა სარწმუნოება, ყველა ენა, ყველა ოფიციალური სიტყვა ამოიწურა. ეს იყო ადამიანი, ვინც ხვდება, რომ ევროპული ცივილიზაციის სამართლიანობა ის ბირთვი, ვისაც სახელმწიფო ააგო, ამ 24-25 ღამის ბოლო ოქროს ოპერაცია ვარდით გახვევს. ეს ყოველივე კი ამ ოთახში, ამ სიჩუმეში, ამ სამუდამო პარიზულ ბნელეთში, ბოლო ნაბიჯს ანიჭებს. კარლო ჩხეიძის ამ სამყაროს დატოვება 1926 წელს ქართული ისტორიის ყველაზე სიჩუმეში ჩამარხული ტრაგედიაა. ოფიციალური ნეკროლოგები, დიდი სახელმწიფო მოღვაწე, ქართული სოციალ-დემოკრატიის ლიდერი, ბელადი, ყველა ეს სიტყვა ჭეშმარიტია. მაგრამ ყველა ეს სიტყვა ერთ, ყველაზე მნიშვნელოვანს გვერდს ვერ ახსნის, ადამიანი, ვინც ევროპული სამართლიანობის სარწმუნოება ცხოვრების ბირთვად ჰქონდა, ამ სარწმუნოების განადგურება ვეღარ გადაიტანა. ეს ჩვენება, ეს ბიოგრაფიული ფაქტი 10-20 წლის შემდეგ ჯერ კიდევ კითხვებს ტოვებს. ვინ იყო ჩხეიძის ბოლო ოთახი? ვინ იყო ბოლო ადამიანი, ვისთანაც ის ლაპარაკობდა? ვინ ჰქონდა ამ ოთახის გასაღები, ვინ ამ ოთახის ბოლო კარი? ეს კარი, ის 5 წლის ბოლო ოქმი, ვინ ჩაკეტა? 25 თებერვლის შემდეგ ქართულ ემიგრანტ ოჯახებს, ჩხეიძის, ჟორდანიას, სხვა მინისტრების ოჯახებს, ერთი ახლა ცნობილი ბედი ელოდა, პარიზი, ბრიუსელი, ბერლინი. ევროპის ქალაქები, სადაც ქართული ემიგრაცია 20-30 წელს ინარჩუნებდა ოცნებას, ერთ დღეს, ჩვენ ბრუნდებით, ოჯახები ამ ოცნებას ატარებდნენ. ბავშვები ქართულ სკოლებში ისწავლიდნენ. ქართული ეკლესიები ახლდა. ქართული თეატრი, ქართული გამოცემები, ეს ყველაფერი ევროპის ქუჩებში ქართული სახელმწიფოს ცოცხალი გაგრძელება იყო. ოჯახები კვდებოდნენ ემიგრაციაში, მაგრამ ეს ოცნება ერთ დღეს, 10-25-30 წელს კვდებოდა და ისევ ცოცხლდებოდა. ნოე ჟორდანია 1974 წელს გარდაიცვალა. ფრანგეთში. ვერ დაბრუნდა. გიორგი კვინიტაძე 1970 წელს. ასევე ემიგრაციაში. ისინი ეს ქართველი სახელმწიფო მოღვაწეები, სამხედრო ოფიცრები, ინტელიგენციის წარმომადგენლები, ქართველი მიწის გარეშე გარდაიცვალნენ. მათი საფლავები ევროპის ქვეყნებშია, ყველაზე ახლო, ყველაზე შორს. ის კი, ვინც ამ ყველაფრის ბენეფიციარი გამოდგა, სერგო ორჯონიკიძე 1927 წელს, 2 კვირით ჩხეიძის შემდეგ მოსკოვში გარდაიცვალა. ოფიციალური ვერსია, გულის შეტევა. სტალინური ეპოქის ისტორიოგრაფია ამ სიკვდილს სხვაგვარი კუთხით წარმოგვიდგენს. ბოლშევიკური ბიუროს ის ქართველი ხელმძღვანელი, ვინც 25 თებერვლის ისტორიულ დეპეშას ხელს აწერდა, ვინც ლენინს თბილისის თავზე წითელი დროშა ფრიალებს გაუგზავნა, ეს ადამიანი სიკვდილით ის სახელმწიფო, რომელ სახელმწიფოსაც 10 წელს ყოველ გადაწყვეტილებას განაგებდა, მაინც წაართვა. ისტორიის ეს ირონია, ეს კი სხვა ვრცელი ამბავია. საქართველო ის ქვეყანა, ვინც 25 თებერვლამდე თავისუფალი სახელმწიფო იყო, ვინც 60 წელი ოკუპაციაში გაატარა, ვინც 1991 წელს ისევ თავისი გახდა, ყველა ეს ნომინალი ახლა ერთ, ჩვეულ სიმართლეში ერთდება. საქართველო 25 თებერვლამდე თავისუფალი სახელმწიფო იყო. 25-ის შემდეგ 60 წელი ოკუპაციაში. 1991 წელს ისევ. ახლა კვლავ ეს კითხვები, კვლავ ეს ევროპა, კვლავ ეს ღრმა შეშფოთება, ქართველ ხალხს ეს სიტყვები ახლა სხვა ყურებით ესმის. ახლა კი ჩვენ ვდგებით ამ ამბის ბოლო, ღია კითხვის წინ. ჩხეიძის ის ოთახი, ის ბოლო ხელმოწერა, ის ტელეგრაფის სიჩუმე, ის ვენდობოდით, ეს ყველაფერი ახლა ერთ სრულ სიმბოლოდ ლაგდება, ადამიანი, ვინც ენდო. ევროპა, ვინც გაჩუნდა. ქვეყანა, ვინც ატყდა. 1921-24 ღამე ქართული ისტორიის ყველაზე ბნელ, ყველაზე ადამიანური, ყველაზე სიმართლით ნასვა 24 საათს ინახავს.
იმ 24 საათში ჩხეიძის ბოლო ოქმი, ჟორდანიას ბოლო სიტყვა, კვინიტაძის ბოლო ბრძანება, ახალგაზრდა იუნკრების ბოლო ლოდინი, ყველა ეს ამბავი ერთი, ცოცხალი კითხვით ბოლოვდება. ამ კითხვას ჩხეიძეს ვეღარ ვუსვამთ. ჟორდანიას ვეღარ. კვინიტაძეს ვეღარ. იმ ახალგაზრდა იუნკრებს, ვინც ტაბახმელაზე ელოდნენ ვეღარ. მაგრამ ამ კითხვას ჩვენ, ახლა, ამ ოთახში, ამ ეკრანის წინ, ჩვენ ხვდებით. ეს კითხვა ასეა. ევროპის ღრმა შეშფოთება 1921-იც ეს იყო. 90 წელს, 84 წელს, 81 ასევე. ახლა ამ წამს, ამ ბოლო სიტყვაში ეს ღრმა შეშფოთება სხვა ენაზე ხომ ლაპარაკობს. ან ჯერ კიდევ ის იგივე ოფისებია, ის იგივე ლამაზი ფრაზებია, ის იგივე ხელშეკრულებები სულ სხვა ოთახებში, სულ სხვა ბაზრებზე, სულ სხვა ოპერაცია ვარდების ქვეშ. ეს კი ეს ერთი ბოლო კითხვა ჩვენ თითოეულ ადამიანს ვასამახსოვრებთ. ჩხეიძის ბოლო ოქმი ჯერ კიდევ ბოლო გვერდს ელოდება. ვინ დაწერს მას?